Ora, a mea prada. Frici. Da, deci am să-l luat. Otchi ახალი გორბუსის მშენებლობა დაიწყო და უკვე მომავალ წელს შესახვდებიან დევნილებას არის 258 ოჯახზე ამასობაში ძველი დაწნებული ორი კორპუსი მთავრდება პრაქტიკულად მეათე სართულზე არიან და ძალიან მალე დამთავრდება მიდის აი ეს ეტაპობრივად რომ პარალელურად ხდება შესახლება მეორე ამოდის სართულები მესამეზე იწყება საძირკვლის გახსნა და იქნება ესეთი მუდმივი ეტაპი მუდმივი შესახლება სანამ ეს ტერიტორია მთლიანად არ მოხდება აფისება Ყველა ზეთქვენეული თემა სამეგრელოს მოსვანეთის რეგიონში, იქიდან გამომდინარე, რომ რეგიონში კონცენტრირებული ყველაზე დიდი კონცენტრაცია დევნილების არის აქ, ორი კორპუსი უკვე აგერ ოქტომბრის თვეში დამთავრდება და ნოემბერში დაიწყებენ 144 დევნილი მიიღებს ხარც და შესახდება უკვე იმ ორ კორპუსში.